დღეს გადავწყვიტე ოჯახთან ერთად დილას თბილისის ზღვაზე მევარჯიშა. რაჯობია ვარჯიშის შემდეგ ბანაობას. თანაც ეს მოტივაცია იქნებოდა ჩემი მეუღლესთვის, რომელმაც ახლახან დაიწყო ვარჯიში. ყველაფერი იწყება კაჩოკური გაზმორვით, რა თქმა უნდა. და სასაცილო ამბავია, რომ ეს კადრი ჩავწერე ცოტა როდესაც ჩემებმა გაიხვიძეს. ცოტა თუ არეულია, არ შეიმჩნიოთ მეგობრებო. რა თქმა უნდა, მამიკომ უნდა ჩაკოცნოს თავისი გოგონები და მერე შეუდგეს დილის საქმეებს. და უპირველეს ყოვლისა, ნუ თქვენ იცით. უბრალოდ ტიპიური დილის რიტუალები. რაღაც წვერი წამომეზადა, ხო არ გავიპარსო? არა. პლიზ, ძალა მოგცეთ ღმერთმა. ყოველი დილა აუცილებლად დაიწყეთ წყალით. ერთი დიდი ჭიქა მაინც. სასურველია ოთახის ტემპერატურის. როგორც კი მიირთმევთ წყალს, შეგიძლიათ მიირთვათ დანარჩენიც, როგორიც არის ყავა, ჩაი, რა თქმა უნდა, უშაქრო. თუ ტკბილის გართულება გაქვთ, მიაყოლეთ ოდნავ ჩირი. ხოლმე შევექცევი ამ უკუდავების ყავას, ენერგეტიკს, მივხედავ საქმეებს და მერე წავალთ სავარჯიშოთ. ხოლმე გავედით სავარჯიშოთ, მანქანაში ზიარ ჩემი პატარა გოგონები, წავალთ და ძალიან მაგრად ვივარჯიშებთ და ილოცოს ჰონდა ფიტი. უხიანიდან თბილისის ზღვამდე მხოლოდ რამოდენიმე წუთია და დღეც ძალიან მაგარია. მშვენიერი დღეა, სავარჯიშოთ. აი გონი ჩემებიც მოვიდნენ, ახლა აქ იქნებიან, გამოჩნდებიან. სადა ხარ? ოპა, აი აქ არიან ჩემებიც. ყველანი გავემზადებით ახლა პატარაც გვეხმარება რგოლების ჩამოკიდებაში და დავიწყებ ძალიან მალე ვარჯიშს. ყოველი ვარჯიშის დასაწყისში აუცილებელია გახურება, რათა თავიდან ავირიდოთ ტრამვები და უფრო უკეთესად ვივარჯიშოთ. თავდაპირველად დავიწყებთ მოქაჩვით ვარჯიშებს. ეს არის ზურგისა და ბიცეპსის ვარჯიში. პირადად მე ცოტა არ იყოს არასტანდარტულ ვარჯიშებს ვაკეთებ, სტატიკურს და ოდნავ დინამიურსაც. როგორც ხედავთ, უბრალოდ გავჩერდები ბიცეპსის და ზურგის ძალით. ამ ვარჯიშის დროს აგრეთვე ერთვება წინა მხარიც. ძირითადად ეს ვარჯიში არის ცალ ხელზე აწევისთვის, რომ ხელი გაიძლიერო, ყესები გაიძლიერო, რათა ცალ ხელზე აიწიო. ჩვენი პატარელია ტიკ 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 თამაშობს ჩუგასთან ერთად. ფეხის ვარჯიშების შემდგომ გადავდივართ ფეხის ვარჯიშებზე და როგორც ხედავთ, არასტანდარტული ფეხის ვარჯიშები. სტატიკური გაჩერება ცალ ფეხზე ძალიან მაგარი დატვირთვა, ვისაც არ გჯერათ, შეგიძლიათ სწადოთ. და ჩემი მეუღლე პატარასთან ერთად შეასრულებს მოძრაობებს. პატარას ძალიან უყვარს თავის დედიკოსთან ერთად ვარჯიშების გაკეთება. თან უფრო მეტი დატვირთვა იქნება. და კიდევ ერთი უცნაური არასტანდარტული ვარჯიში ფეხისთვის. გაიუმჯობესეთ ბალანსი, გაიუმჯობესეთ კუნთები. ჩემი მეუღლე კი
ნაბიჯს უკან გადადგავს, ანუ შეასრულებს შებრუნებულ ლანჯებს. Плюс ბავშვთან ერთად უფრო მეტი დატვირთვისთვის. ეს ვარჯიში არის ერთ-ერთი საუკეთესო მთლიანი ქვედატანის და განსაკუთრებით საჯდომის ვარჯიში. წარმოგიდგენთ ტანვარჯიშის რგოლებზე გადაშლას. აქ არა მარტო მკერდი იბომბება ძალიან მაგრად, არამედ ბიცეპსიც, ტრიცეპსიც და ოდნავ წინა მხარიც. ერთ-ერთი საუკეთესო ვარჯიშია. ჩემი მეუღლე კიდე აი ესეთ ჩასვლებს გააკეთებს ტრიცეპსისთვის. ასეთ დროს მუშაობს ტრიცეპსი, წინა მხარი და ოდნავ ზურგიც კი ერთ-ერთი საუკეთესო ვარჯიშია ქალბატონებისთვის, რომელსაც არა მარტო პარკში, არამედ დარბაზშიც კი უნდა აკეთებდეთ. ილია, როგორ ერთობი პატარაო? შენი საგზალი გაგწამოღებული, თხილს მიირთმე? მოკლედ გავაკეთე ზურგის ვარჯიშები, ფეხის ვარჯიშები, ცოტა მკერდის ვარჯიშებიც გადაშლით და ახლა გადავალ რა თქმა უნდა ყველაზე მთავარზე, რაც არის კიდევ ერთი კერძის ვარჯიშიც, ჩასვლები კარგად და მე იქნება ბოლოს მხრების ვარჯიშები, უფრო ბალანსზეული ვარჯიშებისთვის ცოტა წავაკაჩავ და ეგ არის, რას ვეგარი. აი ჩემებიც ეკარიან მეუღლე და პატარაც კარგად ერთობა ჩვენთან ერთად. ლია, ხო ერთობი პატარა? კუჩუ, ამას თავისი საგზალი აქვს. თალა, აი ჯანსახი. ჩიმანიები, ეს კიდე ყველაზე დაუფასებელი ვარჯიშია, მეგობრებო. მე რა რომ დარბაზში ხარ, დარბაზშიც კი უნდა აკეთებდეთ ამ უმაგრეს ვარჯიშს. ერე შენც დაიწყებ ხო ვარჯიშს? ლია, ჩვენთან ერთად. ახლა თხილუკებს ჩამო. ჯანსაღი. დედიკო კიდე ახლა მორჩა მისვლას. ესეც კიდევ ერთი არასტანდარტული დელტების, ანუ მხრების ვარჯიში, რომლის დროსაც ტრიცეპსიც ძალიან მაგრად არის ჩართული. მხოლოდ იატაკი გჭირდება ამის გასაკეთებლად. ეია, ბანანიც გვაჩუქეს პატარა ლიესთვის ვარჯიშის მერე ჩაიტურთებიან. თქვენ რა იცა ბანანჩიკლები მე? ოჰ, ну хочет, тащит. Ты будешь? Хочет. Хочет, а? Лея, иди сюда. Лея. Лея. Армазлевен мне бананс. Армазлевен мне бананс. Лея, вот як, ар შეიძლება это, ар. ვარჯიშის მერე ბანაობაზე მაგარი არაფერი. უფასო აუსი. ვარჯიშიც მორჩა და ახლა არის წახემსების დრო. გემრიელესი, მაგრესი საზამთრო.
დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩემო კარგებო ყურებისთვის. ახლა მაგარ საზამთროს წავიხემსებ იმედია. მოგეწონათ ჩვენი ვარჯიშები თბილისის ზღვაზე ძალიან მაგარ. გაასწორა ძალიან დიდი სიამოვნება თან ბანაობას არაფერი არ ჯობია ვარჯიშის. შემდეგ მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, წარმატება, აუცილებლად გამომყევით YouTube-ზე და კომენტარით, კაი კომენტარით, ცუდი კომენტარი, რომელიც გაგისტორდება, თავარია და კომენტარით, რაზე გადავიღო შემდეგში ვიდეო, სად ვივარჯიშო შემდეგში. მიყვარხართ ყველანი, გისურვებთ ჯანმრთელობას და გისურვებთ წარმატებას. მომავალ შეხვედრამდე.